გორიყურება დობა აქვს ტელეკომპანია ქართულარს. მოსახლეობის რანაწილი უყურებს მას და რომელ გადაცემას ანიჭებენ განსაკუთრებულ უპირატესობას. ამის გასარკვევად ჩვენ თბილისის ქუჩებში გავედით და მცირე კოლევა ჩავატარეთ. უყურებთ მაგას? კი, უყურებ. რომელ გადაცემას მოგძოთ ხოლმე? რა, კულტურას რაც ეხება უფრო. სიმღერებს და ქართულ ხალხურ ისეთ იმებს. იგენი უფრო მომწონს. ან უფრო საღამო საათებში უყურებ. უყურე. რომელ გადაცემას მოგძოთ? ყველაზე მეტად მომწონს მოძღვარი, როდესაც არის მოძღვარი სტუდიაში. ბატონო? შეკითხვა მოძღვარს. შეკითხვა მოძღვარს, დიახ. და მომწონს, როდესაც ის რელიგიურ საკითხებზე საუბრობს და საეკლესიო საკითხებზე და ნუ გვაგებინებს იქიდან, ვინც არის ის ეკლესიის შესახებ და უშუალოდ მარხვის შესახებ და ყველაფერი აი საუბარი მიმდინარეობს და აგებინებს მოსახლეობას, როგორ უნდა მოიქცნენ, რა უნდა გააკეთონ. და მოკლედ მომწონს ყველა ის საუბარი, რასაც ისინი საუბრობენ მოწვეული სტუმრებიც, როდესაც ხავთ სტუდიაში. კი, უყურებ. რომელი გადაცემა მომწონს ყველაზე მეტად? მომწონს მარიამელი ელიეშვილი, ხო, იქ ძალიან იყოს კარგი გოგონა. არ უყურებ ახლა ზუსტად არა ვარ დაკვირვებული, ხშირად უყურებ.